სატრანსპორტო კომპანია ინტერტრანსი მოსახლეობის საყურადღებოდ განმარტებას აკეთებს თბილისის ქუჩებში გართულებული საავტომობილო მიმოსვლის გამო კომპანიის ინფორმაციით საცობში მრუსთავი თბილისის რამდენიმე ათეული მიკროავტობუსია გაჩერებული და მგზავრების დანიშნულების ადგილამდე დროულად მიყვანა ვერ ხერხდება ინტერტრანსის დირექტორის განცხადებით საცობების გამო მიკროავტობუსება დღეს მარშრუტები შეიცვალეს და მთელი დღის განმავლობაში დედაქალაქის მიმართულებით შემოული ტიკზით მოძრაობენ ირაკლი ჭეღუનાძის განმარტებით გლოვის დღესთან დაკავშირებით გლოვის დღესთან დაკავშირებით მიუღედავად ფინანსური ზარალისა კომპანიამ კი გეგმიური გადასახადისგან გათავისუფლა. იქიდან გამომდინარე, რომ საშინიელი საცობები არის, თავისთავად ცხადია კომპანია მიიღო გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ ჯერ ესეთი ناقლები მანქანა დაკაეშვა, ну ناقლები შეიძლება იმედათ ناقლები არ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ შედარების მიზરે რაოდენობის მანქანები გავიდა მაგრამ ის მანქანების რომლებიც არიან გასული ხაზზე ისინიც კი იარახერხებენ დროზე ჩამოსვლას რამე თუ არის საშიშელი მდგომარეობა კომპანიამ თავისთავის საკმაოდ საზიანო მაგრამ მე ვფიქრობ რომ მართ ზომიერი გადაგწყვეტილებამიიღო თქო და დამფუძნებლების და ხმსმღანელობის სახით რომ ისინი დღეს გათავისუფლებულიყვნენ გადასახადიდან